us it's an extremely valuable event as Trouw Nutrition. We are working with Nutrimax already for more than 15 years almost, and it's a long-standing customer and partner, so we are very happy that they supported us in organizing this event, because for us it's not always easy to be in the local markets if we do not have people on the ground. We had the idea a few months ago to organize something in the region to attract more customers. And from an idea, it became a reality. And where we initially thought we would only have 10, maybe 15 customers, we are now here at the two-day seminar with more than 80 people from the whole poultry value chain. სემინარზე მიღებული ცოდნას ფერმერები გამოიყენებენ მათ სასარგებლოდ, რომ მათი ფრინველები იყვნენ უფრო ჯამთელად და აწარმოონ მათგან ჯამთელობისთვის სასარგებლო პროდუქცია. დიდი მადლობა სემინარის ორგანიზატორებს და დამსწრეებს. Для меня было интересно, конечно же, ознакомиться с самыми передовыми технологиями, кормовыми добавками. Вот. Мы планируем некоторые из этих добавок в ближайшее время внедрить в производство. И я надеюсь, что мы получим положительные изменения в результатах производства. დღეს დავამთავრეთ ჩვენი მეფრინველობის მიმართულებით უმძღვნილი ორდღიანი სემინარი. საკმაოდ ინტენსიური იყო, საინტერესო იყო, ახალი ინფორმაცია გავაზიარეთ, თანამედროვე მიღწევები მეფრინველობის მიმართულებით კვებასთან დაკავშირებული და შემიძლია ის თქვა, რომ 10 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ესწრებოდა ამ სემინარს, ჯამში 80 ადამიანი. აი ესეთი შეხვედრები გვაკლია. ჩვენ ფერმერებს აკლიათ, რომ უფრო ღრმად გაიცნონ მეფრინველობა, უფრო წარმატებული იქნებიან, რომ ცოდნას რო აიმაღლებენ და ეს არის გარანტია იმის, რომ აი ამ დარგში პრობლემები არ ქონდეთ. თვითონ ეს სემინარი, რომელიც დღეს გაიმართა მეფრინველობის დარგში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ამ სექტორში, განებივრებული ეს სექტორი არ არის ესეთი მოვლენებით და დღესაც აი პრეზენტაციების განმავლობაში დადასტურდა თუ რაოდენ ახალ, თანამედროვე, აი ცინცხალ ინფორმაციას ფლობენ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქტიულობისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენი ფერმერები იყვნენ უფრო მეტად წარმატებულები. საინტერესო ღონისძიება იყო და მნიშვნელოვანი და სასარგებლო ღონისძიება იყო, რაც ხელშეუწყობს პრინციპში ურთიერთობების განვითარებას ამ სექტორში და ჩართულ ადამიანებს შორის რეგიონალური მასშტაბით. ალბათ ესეთ ღონისძიებებს კიდე დავგეგმავთ, საქმეშიც გადავიტანთ, რომ აი ინფორმაცია, ეს ცოდნა რაღაცნაირად საქმეშიც ავსახოთ, ანუ რეალურად იგრძნონ საბოლოო მომხმარებლებმა, ფერმერებმა იგრძნონ აი სიკეთეები, რაზეც იყო საუბარი პრეზენტაციებში. ამიტომ ვფიქრობ, რომ მომავალით რომ შენთან ერთად კიდევ წინ არის.